მეორე მიმართვის შემდეგ ბათუმის მერიამ ქართული ოცნების თხოვნა დააკმაყოფილა. 5 აგვისტოს კოალიციის მორიგი აქცია ბათუმში საოცრებათა მოედანზე გამართება. ალტერნატიული ადგილის გამოყოფის შესახებ მიმართვა ქალაქის მუნიციპალიტეტში უკვე შევიდა. ამჯერად მერია საოცრებათა მოედნის გამოყოფას დათანხმდა. თავდაპირველად ქართულ ოცნებას მშვიდობიანი დემონსტრაციის გამართვა ერას მოედანზე სურდა, თუმცა ქალაქის მთავრობამ ამ თხოვნაზე უარი იმოტივით უთხრა, რომ მოედანი მთელი თვის განმავლობაში ღონისძიებებით არის დატვირთული. იმის მიუხედავად, რომ ნებისმიერი თმაურიანი პოლიტიკური აქცია ცოტა ხნით მაინც შეუქმნის დისკომფორტს ბათუმელებსა და დამსვენებლებს, ჩვენ მზად ვართ მსურველ პოლიტიკურ ორგანიზაციებს დაუთმოთ ჩვენი ქალაქის ყველაზე დიდი და ლამაზი მოედანი, საოცრების მოედანი.